ოზურგეთის თეატრში დღეს ძალიან მისასალმებელი ცვლილებები დაიწყო, რაც უკავშირდება ახალი სამხატვრო ხელმძღვანელის არჩევას. ვასილ ჩიგოგიძე ძალიან სწორ სარეპერტუარო პოლიტიკას მიმართავს და ეს პირველ რიგში გამოიხატება იმაში, რომ ორიენტაცია კეთდება კლასიკურ პიესებზე, კლასიკურ დრამატურგიაზე და რა თქმა უნდა თანამედროვე დრამატურგიაზე. მე რამდენადაც ვიცი, გარკვეულ ექსპერიმენტს ატარებს სამხატვრო ხელმძღვანელის მხრიდან კლასიკურ რეპერტუარზე მუშაობა, რაღაცნაირად ჩაატარეს მაყურებელზე ტესტი. და ეხლა მოსინჯა თეატრმა რამდენად მზად არის ადგილობრივი მაყურებელი შეხვდეს კლასიკას. თუ რამდენიმე სპექტაკლის აქტივობას, მაყურებლის აქტივობას დავაკვირდებით, ეს ნამდვილად გაიზარდა და ძალიან კარგია. გარდა ამისა, კლასიკური პიესები ეხმიანება თანამედროვეობას და ადამიანები ხედავენ რიგით მაყურებელს თავის მსგავს ისტორიებს სცენაზე. და როდესაც ეს კონტაქტი მყარდება თეატრსა და მაყურებელს შორის, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ფიქრობ, რომ თეატრის წორ გზაზე დგას იმ თვალსაზრისითაც, როდესაც არ არის ჩაკეტილი სამხატვრო ხელმძღვანელის მიერ ეს სივრცე და ნებისმიერ ახალგაზრდა რეჟისორს ან საშუალო თაობის რეჟისორს შეუძლია დადგას ამ თეატრში სპექტაკლი. და ამის ძვრები უკვე ნამდვილად არის ფაქტების სახით, როდესაც ლევან ხუჩია, გურამ პრეგაძე და ასე შემდეგ რეჟისორებს იწვევენ. ესეც რა თქმა უნდა დასის პროფესიულ დაოსტატებას უწყობს ხელს, იმიტომ რომ რამდენ განსხვავებული ხედვის, მსოფხედველობის, სტილისტიკის და მეთოდოლოგიის რეჟისორთან აზროვნების, რეჟისორთან მოუწევს მუშაობა დას, ეს რასაკვირველია უფრო დასისთვის არის კარგი სხვადასხვა ფორმებში მოსინჯოს თავიანთი შესაძლებლობები და ჟანრებში და სტილისტიკაში. იცით რა, გურულად გეტყვით, მიხტომას მისვლა მირჩევნია. მივიდეთ ეტაპობრივად, მივიდეთ ისე, რომ არც ჩვენ თავს მივაყენოთ ზიანი და არც ამ გენიოს ავტორებს, ამ კლასიკოსებს. ისე მივიდეთ, რომ დავაჩნდეთ და უმთავრესად ჩვენ რომ დაგვაჩდეს. აი, ეს არის ყველაზე თავარი. ის ვალდებულია სიკვდილით დაგსაჩოს. ჩვენ კი ძმა უნდა დავასაფლავოთ. სხვა გზა არ აქვს. ყველაფერი თითქოს წინასწარ არის განაწილებული. არ მინდა სიკვდილი. არც მე. გამიგონე. მთელი ღამე ვფიქრობდი. მე შენზე უფროსი ვარ და ყოველთვის შენზე გონივრულად ვიქცეოდი. შენ კი პირიქით. დღენია და კიმას აკეთებ, რაც მოგეპრიალება. რაც შეეხება ანტიგონეს, მოგეხსენებათ ქართულ თეატრში ამ პიესის დადგმის შესანიშნავი ტრადიცია არსებობს და საბედნიეროდ ყველა სპექტაკლი რაღაცნაირად წარმატებებს უკავშირდება. და მე ამ სპექტაკლი განსაკუთრებით იმიტომ მომწონს, რომ არის განსხვავებული ინტერპრეტაცია, სულ სხვა აქცენტები და კარგია, როდესაც თეატრი გაურბის გარკვეულ შტამპებს, იმიტომ რომ ბუნებრივია მიშა თუმანშვილმა შექმნა სპექტაკლი და რაღაც ამ შტამპისგან თავის დაძვრენა უჭირდა ძალიან ბევრ თეატრს. ეს დაზ ძლია შემდეგ თემურჩხეიძემ, როდესაც სრულიად შეცვალა აქცენტი მთავარი გმირების და აქ კიდე სულ სხვა პრობლემები არის წამოჭრილი სპექტაკლში, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. და კლასიკას ზუსტად ამიტომაც არის კარგი, რომ მრავალწახნაგოვანია და სხვადასხვა პრობლემების წამოჭრის შესაძლებლობა სიძლევა. რა თქმა უნდა, საშინელებაა ყოველივე ეს. მეც მებრალება ჩემი ძმა, მაგრამ ცოტა ოდენი ვიცა ჩემსაც მინდა გავუგო. მე კი არ მინდა. იგი მეფეა და ვალად აძევს მაგალითის მიმცემ იყო. მე მეფე არ ვარ. არც მაგალითის მიცემა მე ვალება. მე ანტიგონე ვარ. სულელი. ჯიუტი. საძაგელი ანტიგონე. ყველაფერს ვაკეთებდი, რაც თავში მომივიდოდა. ამიტომაც მაყენებდნენ კუთხეში. ამიტომაც მამწყდებდნენ ბნელ ადგილას. ღირსიც ვიყავი,
უნდა დამორჩილებოდი. მარა ერთი არის მაგალითად აქ თუ შეამჩნიეთ ქალთა უფლებები, ქალის როლი საზოგადოების ჩამოყალიბებაში და საერთოდ ეს სპექტაკლი დადგმულია იმაზე, რომ უნდა გქონდეს სამოქალაქო საზოგადოება. გარდა ამისა, სპექტაკლში ძალიან კარგად ჩანს რეჟისორის პოზიცია. ის პირდაპირ მხარს უჭერს სახელმწიფო იდეას, რომ ერთი არის ჰუმანიზმი, ამ დიდი პოლემიკის შედეგად რაღაცა რეზიუმეს და დასკვნის გამოტანის საშუალებას ნამდვილად გვაძლევს სპექტაკლს. სხვა ინტერპრეტაციებში ეს თითქოს არ ჩანს რაღაცა პოზიცია რეჟისორის. ამ შემთხვევაში ძალიან კარგად ჩანს, რომ დღეს საქართველოსთვის ჩვენი საზოგადოებისთვის აუცილებელია ყველამ დავიცვათ კანონი და სახელმწიფო ინტერესი არის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი. რაღაც უნდა ვიღონოთ, კრეონ. აღარაფერი არ შემიძლია. სოცხამ მკვდარი წავიდა იგი. დიახ. ჩვენ ყველა სასიკვდილოდ ვართ დაჭრილი. გარდა ამისა, ამ სპექტაკლში მოგახსენებათ, ანტიგონი არ არის პატარა ახტაჯანა გოგონა. არა, აქ არის რდასრული ქალი და ხაზგასმული არის, რომ ის არის ოიდიპოსის შვილი. ანუ მოგახსენებათ ოიდიპოს რა ტრაგედიაც დაემართა და გენეტიკურად მას მოუყვება ეს ერთგვარი კომპლექსები და ის არ არის სრულყოფილი ქალი ამ სპექტაკლში. არის ცოტა ისტერიული, მანერული და ეს ყველაფერი გამოწვეულია სწორედ გადაწყვეტიდან გამომდინარე და ამიტომაც არის საინტერესო. და ფიქრობ, რომ როდესაც თეატრი ახერხებს რაღაცა გარკვეული შტამპებიდან თავის დაღწევას, ეს თეატრისთვის არის ერთგვარი გამარჯვება. როცა საქმეა, გულხელ დაკრეფილი ხომ არ ვისხდებით? ამბობენ, ბინძური საქმეაო. ჩვენ თუ არ გავაკეთებთ, მაშვინი თავებს მის შესრულებას. არ ვიცი ბატონო. რა თქმა უნდა, შენ არიც. ედნიერი ხარ, რომ არიცი. ოზურგეთის 320 კილომეტრია თბილისიდან დაცილებული. ჩემი არტისტები ვერ დადიან თბილისში ასე იოლად სპექტაკლების სანახავად და თბილისსა ძალიან ნაკლებად ვაინტერესებთ. ახლა მე მადლობელი ვარ, უკვე ვაინტერესებთ. ეს ბოლო წელია უკვე მე სარეკომენდაციო საბჭოსაც მადლობას ვეუბნები და თეატრცოდნეებსაც, უკვე არ გვაკლიან ისინი, მაგრამ ამით არ ვიყავით განებირებული და არავის არ ვაინტერესებდი. ეხლა ჩვენ ეს ტესტი ჯერ ერთი ჩვენ რა შეგვიძლია? ჩემი მსახიობები როგორ დონეზე ვართ? როგორ გავწუდებით? ანუ ის შექსპირს, იონესკოს, ჩეხოვს და ეს ტესტი მაყურებელს. რა უნდა ჩემს მაყურებელს? პრემიერაზე რომ სავსეა დარბაზი და შემდგომ 30 და 50 კაც რო ვერ ვაგროვებთ. მე დავ ჩვენს არასოდეს გწოდნო და რამე. აი, რა იქნებოდა შესანიშნავი? ჩვენ გისული გესწრაფვის. გინდა მალე გაიზარდო. დიახ ბატონო. გვარა გაქვს ჩემო პატარა. თეატრის მთავარი პრობლემა მწირი დაფინანსებაა. ამაზე მეტყველებს ის ფაქტი, რომ შენობას დღემდე არ ჩაუტარდა სარემონტო სამუშაოები. არ განახლდა მატერიალურ-ტექნიკური ფაზა. აქ არსებული განათების აპარატურა სამუზეუმო ექსპონატს უფრო გავს. დაუჯერებელია, რომ ამ მოწყობილობით ხერხდება სპექტაკლის წარმოდგენა. ჩემი დანიშვნის დღიდან მე მინდა ვთქვა, რომ უამრავი პრობლემა დახვდა ოზურგეთის სახელმწიფო თეატრს კერძო დაფინანსების საკითხებში. ეს იყო სახელფასო დავალიანება, სადღაც ჯამში 42000 ლარი. ასევე იყო სხვადასხვა დავალიანებები, რომელიც ჩვენი ერთობლივი მუშაობით სამ თვეში გადავიხადეთ. შემდეგ დავიწყეთ შრომა, პრობლემებს რა დალევს ქართულ თეატრში, რა გამოვლენს ოზურგეთის თეატრში პრობლემებს სამწუხაროდ. გვაქვს ძალიან ცუდი მატერიალურ-ტექნიკური ბაზა. სამწუხაროდ გვაქვს ძალიან ძველი განათებისა და გახმოვანების აპარატო. ძალიან ძველი, ძველი კი არა, ძალიან ძველი. ახლა შეიძლება თვითონ შუქები რაზმო პროჯექტორები, თითო ეს ფეხი თითო პროჯექტორს ნიშნავს. ამ
და აკრიფო რა რომელიც სურათიც მინდა იმას კრიფა ოღონდ როგორც გული ისე უნდა რეიდონ აა მას რომელიც გავასწორებ ასე აგენ დარჩება აქტივები შეიძლება რომელიც ასეა მაგრამ აკონტროლებ როგორ ხდებით რომელი რომელია აა დიახ და როცა მე შეჯობილი ვარ და ფერი დი აა რომელი ფეხი მჭიდა იმას წე უცელზე მაგათ მეშვიდე ფეხი ამდეს პროჟექტორს და იმის მიხედვით რომ რა მაგ ნიშნული მეორე ბეზ პაპს. რომელი ფეხი მეც მაგას აღვიბავ? ერთი თონ თითეულად. საერთოდ ისე რომ ისე თითეული. აშ შეხება. და მე ვერ სწავლავ უნივერსიტეტში. აი ის მოგმედია, ხო მა? აი ამ მოგმედია. აი თითეული შეკი იმისა, თითეული ფეხს, მაგალითად თუ მინდა რომ შევცვალოს პროჟექტორი, იმდოს ამას მომთავ. ჩავთა ამაზე, უკვე სპეკულაციაზე გადავიდო. ამათი გაწყვეტა ხშირად ხდება? კი, რაღაც ველი გოგო დაბული. დაბული კი. აი, ყველა გადამბულებია, კიდე გაწყვეტა და იგი შევამეთ რა ვიცი. იგი შევამეთ. და მას ვაჩატა, ხელახმა აღშვებ რეპლიკას აგესმის ქვემოთ არ უნდა გაიგონოთ ამე. აღორე ამას ვაჩატა, აღარ მოგვიდა სამხედას უსულის. ერე ეს ვაჩატა მეტით მოაღვიდა და დაწყებული გვაქვს მოლაპარაკებები სხვადასხვა ფირმებთან, სხვადასხვა ორგანიზაციებთან, არის კარგი წინადადებები, რაც მოლოდინის რეჟიმში ვართ ახლა, რომ და გვიხარია ყველას, მთელ გურიას, არა მარტო ჩემდას, რომ ველოდებით ქართო ჯგუფის შემოსვლას აქა და ბუნებრივია, რომ ქართო ჯგუფის შემოსვლის შემდეგ გურიაში იქნება ერთ-ერთი გამართული თანამედროვე ტიპის სახელმწიფო პროფესიული დრამატული თეატრი. ეკა მერო. ტრისტა, მიდა, იზოლდა. ოზურგეთის თეატრის შენობა ერთ-ერთი დიდი შენობაა ქართულ თეატრში, თეატრებს შორის. 3600 კვადრატია ერთი სართული. ხო წარმოგიდგენიათ. მოულა შენახვა ძალიან რთულია, რთულ პირობები გვაქვს. აი მაგალითად, როცა არ არსებობს გათბობის სისტემა, აქ წარმოუდგენელია ნოემბერ, დეკემბერ, იანვარ, თებერვალში სპექტაკლების გამართვა. წარმოუდგენელია. ასე რომ ვცდილობთ აი ამ თვეებში ჩვენ გადავიდეთ სარეპეტიციო დარბაზში და იქ მოვამზადოთ სპექტაკლები და მარტიდან დავიწყოთ სცენაზე გადმოსვლა. ასე რომ ამ კუთხით ძალიან გვიჭირს. ის რომ ჩვენ ფაქტიურად 4 თვე ვერ შევდივართ დიდ დარბაზში და წარმოუდგენელია თამაში, დავიწყეთ ზრუნვა, განახლებულიყო მცირე დარბაზი. და პირველი სპექტაკლი ჩვენ აი სახელოსნოს ტიპის დარბაზი მოვაწყოთ. რა თქმა უნდა, იქ სულ სხვა გარემოა, უფრო თებილი გარემოა, უფრო მუშა გარემოა ზამთრის პირობებში, რა თქმა უნდა, და შესაძლებელია, რომ ჩვენ ზამთრის პირობებში იქ რამოდენიმე სპექტაკლი გავმართოთ, რა თქმა უნდა, მცირე მასშტაბის, მაგრამ რომ ჩვენ არ გქონდეს მარტო სარეპეტიციო რეჟიმები ოთახში, ამისათვის მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ აუცილებელია ყველა თეატრს გქონდეს მცირე დარბაზი და მცირე სცენა. და მე ვფიქრობ კი არა და ნამდვილად გაამართლა ამ ექსპერიმენტმა.
ამას ხომ არც ერთი ჩემი კოლეგა თეატრი არ დაიჯერებს, რომ 200,000 ლარი დამხვდა ბიუჯეტი ოზურგეთის თეატრის. დღეს 300,000-ია, 100,000 ქალაქმა, 50,000 პროგრამული წესით მომცა რაიონმა და 350,000, ანუ 48,000 სადადგმო ხარჯით ჩვენ კულტურის სამინისტროდან ერთი გრანტი 10,000-იანი მივიღებთ და მეექვსე პრემიერას უშვებთ. მაქსიმალურ ხელფასში ჩემ თეატრში 400 ლარია დარიცხული, 320 ლარს მიიღებს მსახიობი, ისიც მხოლოდ 6 კაცი. დანარჩენი კიდე უფრო დაბლა და 250 ლარია დაბალი ზღვარი. მაგრამ როცა მას აქვს იმის შანსი, რომ 150-200 ლარი ბონუსი მიიღოს, უკვე მისი სტიმული თორემ სასაცილოა. ახლა აჭარის ტელევიზიას შემოევლოთ ჩემი თავი თქვენ გადაცემას და ახლა აჭარის მსახიობებმა ეს რომ გაიგებენ ახლა ჩემ თეატრში რა ხელფასებია. მაგრამ წარმოვიდგინეთ, ჩემო მეგობრებო, არც თქვენთან მოდიან ჩემი არტისტები, არც ქუთაისში მიდიან და არც ფოთში. მაინც ჩებიან ჩვენთან. ეს არის ჩემთვის ბედნიერება. ფილიზის კეთილ შობილო ქალაქენო ხოთ გაიღოთ მოწყალება და შეუგროვოთ ფული ლოც ზნედაცემ ნაძირალასა და სალახანას კაც ციქა არაფჩიქ ჰაკი და კაცობა და ახლა თქვენს წინაშე დგას იგი ხელგაწვდილი ეს კაცი მევა უსახე უგვარო უსინდისო კაცი მე მოტრიბა ჩემი დედა რომელსაც თავს ლაფი დავასხი ჭიქა არაფისათვის გაუკიდე სახლი ავეჭი თეთრეული ტუჩე ყველაფერი გაუკიდე და დანგრეულ ფაცხაში დავტოვე არ დავინდე უპატრონოდ დავტოვე და ახლა მე მჭირდება ფული ბილეთის ფული მინდა მე რომ წავიდე და ნახო ჩემი საცხალი დედა თბილისის კეთილ შობილო მოქალაქედო დედა ხთხოვ დაიღოთ მოწყალება ხთხოვ დამეხმარო და ბაბა გაიარებით საჩემო თეატრი ხშირად მართავს გასვლით სპექტაკლებს საქართველოს სხვადასხვა მხარეში. წლების განმავლობაში მონაწილეობს თბილისის საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალში. გასტროლები და ფესტივალები, შეხვედრა სხვა მაყურებელთან და სხვადასხვა თეატრალური დარბაზი დადებით გავლენას ახდენს დასის შემოქმედებით ზრდაზე. თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ჩვენ კარგად ხნის შესვენების შემდეგ ჩვენ გავედით უცხოეთში, ამას ჩვენ დავარქვით ასეთი სლოგანი: ოზურგეთის თეატრის დაბრუნება ევროპაში და ლიტვაში. მქონდა არაჩვეულებრივი გასტროლი, ლიტვის თეატრალურ საერთაშორისო ფესტივალს, სადაც 20 წლის განმავლობაში ქართული დასი არ ჩასულა. და ძალიან თბილი მიღება იყო, ძალიან მაღალი დონის შეხვედრები მქონდა იქა და თქვენ ისიც იცით, რომ პანევეჟიში ვასიკო ჯიგოგიძემ დადგა სპექტაკლი იქა და ჩვენ საერთაშორისო ფესტივალის ეგიდით გარეშე ვითამაშეთ ერთი სპექტაკლი პანევეჟიში. და საოცრად მივიღო ჩვენ იქაურმა მაყურებელმა, ძალიან თბილად და ძალიან ტკბილად და კარგი შეხვედრები ჰქონდა. და ეს ჩვენი გასტროლი დააფინანსა ჩვენი ქალაქის მერმა. და უღრმესი მადლობა მინდა მე ყველა ხელისუფალს გადავუხადო, საოცრად კარგად გვიდგას მხარში ჩვენი ადგილობრივი ხელისუფლება, არამარტო ქალაქის, არამედ რეგიონის, რაიონის ხელისუფლება, ჩვენ როცა ვსაუბრობთ პირაგლების დადგმაზე, აი ეს თანხები ჩვენ მუნიციპალიტეტის გამგებელმა ბატონმა მერაბიმ გამოიყო ჭანუყვაძემ და უზარმაზარი მადლობა. და რაც შეეხება ახლა საგასტროლო თანხებს, კულტურის სამინისტრომ დააფინანსა გასტროლი, რომელსაც თან უნდა მიხვეს თანა დაფინანსება. აი ეს თანა დაფინანსება ჩვენ გამოგვიყოფს ქალაქის მერია ადგილობრივი და ასე ერთობლივი პროექტია ესა კულტურის სამინისტრო და ქალაქის მერიას ერთობლივი პროექტი ჩვენ დავარქვით საგასტროლო ტურნე კახეთის რეგიონში. გადაგმატე მაინდა და პული დაგიდე. ამ ზრუხას რომ უკვე შენ შედის და კაზინარი, ა
მესამე იყვნენ შენ ექვსი დაი და მოუარტმახდოხარ და აშენ თუმან. ცოტა თუმან. ახიდე შეხუთი მანათ. ცოტა რაღაც. ვიდო შამი მანათ. აბიჩო კიდე შამი მანათ. ეკონომიკურად დამშეულ ხალხს მივაწოდოთ სულიერი საზრდო. შემოვუძახოთ, გავამხნევოთ. სწორედ ეს არის ოზურგეთის თეატრის სარეპერტუარო პოლიტიკის დევიზი. რა გვინდა დალოცვილებო? გვინდა ანუი, გვინდა შექსპირი, გვინდა იონესკო, გვინდა ჩეხოვი, გვინდა დაუშვათ ნახუცრიშვილი. თუ რა? მობრძანდით, ნახეთ, მოგვეფერეთ, გვაკრიტიკეთ. თქვენი წინადადებები გვითხარით და ასე შემდეგ. ესე იგი, ეს არის ჩემი აჯაბსანდა. ანუ შეგიძლია დაარქვათ ვასო ჩიგოგიძის აჯაბსანდა. ეს გაგრძელდება მხოლოდ და მხოლოდ დღეიდან კიდევ ერთი წელი. და ამ ორი სეზონის განმავლობაში გამოკვეთილ სახეს მიიღებს, როგორი სარეპერტუარო კონკრეტული პოლიტიკა უნდა აირჩიოს ოზურგეთის თეატრმა. რა თქმა უნდა, მას ყოველთვის უნდა ქონდეს დუმბაძე. და ჩვენ გვაქვს დუმბაძე და გვექნება კიდევ ძალიან საინტერესო დუმბაძე, რომელზეც ჯერჯერობით თავს ვიკავებდი და ალბათ დამერწმუნეთ, რომ ის ბომბივი თაფეთქდება, რაზეც ჩვენ ახლა ვფიქრობთ ბატონ გიზოსთან ერთად, სიხარულიძესთან ერთად. გვექნება დუმბაძე, რა თქმა უნდა, ქართული დრამატურგია, რა თქმა უნდა, და აუცილებლად კლასიკა. თქვენი სახელი არი ნერვიულო, არა? იცი რა კარგა გვარდა და არი ნერვიულო. აი ძალიან კარგად უძნობ თავს. აქრო მათ მომეყარე. მათობაში არ უნდებოდა სული. რუკინში არ მომგაცი. რუკინში ეცი რა კარგი ხალხი ვარ. იმამოიშა და შემოიქრა. ძალიან დიდი შეჭივრება და სოციალური სიდუხჭირე. ძალიან ძნელია, ახლა გამოხვიდე შენ, დაიჭირო დროშა და არიქა თეატრი და არიქა თეატრი. არ და მეგეთ, მე ვარ მაქსიმალისტი. მე თუ ვარ უნდა ვიყვე, უნდა გავაკეთო, თუ არ უნდა წავიდე. მაინც არ შეიძლება იყვე მომაბეზრებელი, რომ მომეცი. ძალიან ძნელია. არა და თეატრს თუ არ მიეცი, არაფერი არ გამოვა. ოღონდ რომ მისცემ, უნდა დაიბრუნო უყუგება, უნდა იყოს სულიერებისა და შემოქმედებითი. და მე მიხარია, რომ გურიის მხარის გუბერნატორი, სხვათა შორის, ძალიან საინტერესო პიროვნება ყავს, ძალიან საინტერესო ქალაქის მერი ყავს და ძალიან საინტერესო რაიონის გამგებელი. ეხლა არ ფიქროთ, ერთი წუთით არაფერში არ მჭირდება, არავის ფიანდაზები დაუგო და ტყვილად მოვეფერო. მე ვხედავ, ეს ხალხი ზრუნავს, მაგრამ მე რეალურად ვიგებ იმ სიდუხჭირეს, რომელიც არსებობს. ამიტომ ჩვენ გახსნილი გვაქვს კარი. კი, მე ოღონდ მოსაწოვებს აღარ ვარიგებთ. მე ვამბობ რას, თეატრს აქვს რაღაცა ფასი, მიზერული. ჩემი აბონემენტი, რომელიც სკოლაში შევიტანე, სამი სპექტაკლი და ერთი კინოჩვენება და რომელიც ღირს 3 ლარი. ანუ 80 თეთრი არ გამოდის ეს. მაგრამ მე ვამბობ, რამდენი შეზელით წაიღეთ, ხომ? სულ რაღაც დაამცირე 2000 აბონემენტი გავორცელეთ, მაგრამ მაინც მიხარ. და მოიყვანეთ ბავშვები, შეჭივრებულები, სოციალურები, მოიყვანეთ. თქვენ რომ წაიღეთ 50 ცალი აბონემენტი, მოიყვანეთ 200 ბავშვი, რამდენიც ყავთ. შეიძლება ეს არ არის სწორი პრაქტიკა და შეიძლება ამას ახლა ვიღაცამ გაიცინოს, მაგრამ მე ვიცი მდგომარეობა ჩემი. ამავე დროს აღარ ვარიგებ
მოსაწვევებს, არავის არ უგზავნი, აგერ არის თეატრის კარები. ჩვენ ვთქვით, მცირე სცენაზე, ანტიგონეზე 5 ლარი ბილეთის ღირებულება. 2-3 ბილეთს ვერ ვყიდით სპექტაკლს. მაგრამ დარბაზში მაყურებელი არის. ვინც ჩათვალა, რომ ბილეთი უნდა აიღოს, აიღო. ვინც არ ჩათვალა, ჩვენ კარს არ უხურავთ. ეხლა პრემიერებზე დიდ დარბაზში 3 ლარი, მოკტებიან ალბათ სიცილით. 3 ლარია ბილეთი. ჩვეულებრივ სპექტაკლზე 1 ლარი. ჩვენ კაპელდინერიც გვიდგას, მეკარეც გვიდგას, სალაროც გახსნილია. მე მსახიობებსაც ვეუბნები, ხან ჩვენი თავის ფასი უნდა დავადოთ. არა აქვს იმ ადამიანს საშუალება მოვა, არავინ არ ეუბნება, რატომ შედით. კარი ღიაა და მოვიდეთ. აი ამიტომ აიზდევით. ჩვენ პროდუქტსაც თავაზობთ. არა ლარის ან 3 ლარის ან 5 ლარის. ჩვენი შესაძლებლობის უმაღლეს პროდუქტს თავაზობთ და ფას არ ვადებ. ნომინალურ ფას. მაგრამ ვამბობ, წინასწარ და ალბათ ოზურგეთლებიც ნახავენ ამ გადაცემას. და რა თქმა უნდა, ჩემი საქართველოც და ბათუმიც. თუ კი მეღირსა თეატრში რემონტი და ეს ალბათ ეღირსება, იმიტომ რომ მე არ ამგონი ახლა ბატონ ბიძინა ივანიშვილს ჰაიერზე ესროლოს ფრაზები. მე ის შემპირდა და ბედნიერი ვარ, რომ ბათუმის თეატრი დაიწყო, იმიტომ რომ ჩემი რიგი დადგა. მე 25 ლარზე ნაკლებს ბილეთს არ დავადებ ფასს. ამას ვამბობ ხმამაღლა, ეს პოლიტიკა იცის ჩემმა თეატრმა. მე ბილეთს დავაფასებ 25 ლარს და 2 კაპელდინერს დავაყენებ კარებში. ამიტომ ბატონებო, სააბონემენტო სისტემა შემომაქვს და მოდით 10 ლარიანი აბონემენტი ვიყიდოთ. ახლა დავიწყოთ ეს და ჩვენ დავაფიქსირებთ ამას და 25 ლარიანი ბილეთის დროს 10 ლარიანი აბონემენტიც გვექნება. მე ამას არავის არ ვემუქრები. თუ დავრჩი ცოცხალი, მე ამას გავაკეთებ. და კარებშიც არავის არ შემოუშვებ აბონემენტის ან ბილეთის გარეშე. ამას კიდე სისხლის გამოდერა უნდა. კეთვა შეკაიქალო, ტარდიკო და ბანკარი წამოიგებდი. ანე მერთმა დაიფაროს სოციალური ბილეთები არ მქონდეს. მერთმა დაიფაროს და ჩვენ ვაცხადებთ ამას. ჩვენ ჩვენი ინვალიდთა თუ ასეთი ასოციაციებით მოხუცებულთა ჩვენ ყოველთვის კარი ღია გვაქვს, პირიქით პატიჟებ, გვერდით კარიდან შემოყავთ თავისი ეტლები, ჩვენი ხალხი ეხმარება. პირველი რიგი ავიღეთ ამის გულისთვის. ყოველთვის გვექნება სოციალური ბილეთიც, აბონემენტიც, მაგრამ ვისაც არ აქვს შეჭივრება და ძალად იჭივრებს თავს, იმათ კი ვთხოვთ, რომ მობრძანდით, ვითანამშრომლოთ და რაღაც გზები გამოძებნოთ, იმიტომ რომ ხვალ აუცილებლად უკეთესი მომავალი გვაქვს. ხვალ აუცილებლად უკეთესი პირობები გვექნება ჩვენც და რა თქმა უნდა ჩვენს მაყურებელსაც. მე ძალიან მინდა კარგად გამიგოს მაყურებელმა. 25 კი არა, შეიძლება 40 ლარიანი ბილეთებიც მქონდეს. მე ამას გულწრფელად ვამბობ, სანამ ცოცხალი ვარ და მერე პოლიტიკას ახალი სამხატვრო ხელმძღვანელი გააგრძელებს. დიდი მადლობა. ჩემთვის ყოველთვის სასიამოვნო იყო ეს რეგისტრაცია. გამიჯერეთ. გემშვიდობებით და